საქართველოს სასაზღვრო პოლიციის საგამოძიებო ოპერატიული მთავარი სამმართველოს თანამშრომელთა მიერ გატარებული ოპერატიური სამძებრო და საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად საქართველოს სახელმწიფო საზღვარზე მიგრანტის უკანონო გადაყვანის ცდელობის ფაქტზე დაკავებული იქნა თურქეთის მოქალაქე, რომელიც ახალქალაქის რაიონის სოფელ კარწახის ტერიტორიაზე ეგრეთ წოდებულ მწვანე საზღვარზე ცდილობდა უზბეკეთის რესპუბლიკის სამი მოქალაქე ქალბატონის უკანონო გადაყვანას. მიმდინარეობს გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 354 მუხლის მეორე ნაწილის ბქვე პუნქტით, რაც ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას ვადით 5-დან 8 წლამდე.